ლაგოდეხის დაცული ტერიტორიები, საქართველოს უკიდურეს ჩრდილო-აღმოსავლეთით და შეფენილია კავკასიონის მთავარი ქედის სამხრეთ კალთებზე. Ამ პარკის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ პირველია საქართველოში, არა მარტო საქართველოში, ამიერკავკასიაშიც. Რუსულ იმპერიაში ზოგადად ერთმა გვაჯობა მხოლოდ ჩვენზე ადრე ლატვიაში გაიხსნა დაცული ტერიტორია. Ახვეთილის ტერიტორიაზე სამი მარშრუტია ძირითად. ეს არის ყველაზე მოკლე ეგრეთ წოდებული ბავშვთა ბილიკი. დანიშნულება არის ის, რომ ბავშვებმა შეიცნონ ბიომრავალფეროვნება, ხშირად ტარდება ექსკურსიები და ბავშვები იყენებენ სწორედ ამ ბილიკს. ეს უკანა მხრიდან წრეს არტყავს და უერთდება ადმინისტრაციის შენობას. ასევე აქედან იწყება საშუალო სირთულის ბილიკი, რომლის გავლასაც იმედია ჩვენ მოახერხებთ და მეორე ბილიკი, რომელიც შავი კლდეებისკენ მიდის და ის ბევრად რთულია. დღეს ამისთვის ვერ ვართ აღჭურვილი. სოფელ გურგენიანის ბოლო აქედან იწყება პოპულარული ტურისტული მარშრუტი ჩანჩქერისკენ. როგორც ხედავთ, მარკირებულია ხეებს, წითელი ნიშნები ადებს, ურმნებიც არის, კეთილმოწყობილია ფრიად ეს ბილიკი. გასაოცარია ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების ბიომრავალფეროვნება, ფლორა და ფაუნა. 1500-მდე სახის მცენარეა გავრცელებული ამ ტერიტორიაზე. აქედან 121 არის კავკასიის ენდემი, ხოლო 8 უშუალოდ საქართველოსი. რაც შეეხება ცხოველთა სამყაროს, 38 სახის ძუძუმწოვარა ბინადრობს ამ ტყეებში. მათგან გამოვარჩევდი კეთილშობილ ირემს, ჯიხვის, არჩვს, დათვს, ფოცხვერს, კიდევ რა, შველი, კურდღელი, მგელი. ფრინველებსაც შეეხება, გამოვარჩევდი ყველაზე მეტად როჭოს. ესეც არის ენდემური ჯიში საქართველოსი, ამაზე მოგვიანებით დაგელაპარაკებით. და კიდევ არის შურთხი, რომელიც ჯიხვის თანდევი ფრინველია, ალაგ-ალაგ კაკბის გუნდებსაც შეხვდებით და მტაცებელი ფრინველი თითქმის ყველაა გავრცელებული. ცხოველებს ჩვევა ქონიათ, რომ ერთი ბილიკი აქვთ არჩეული, რითიც გადაადგილდებიან. სწორედ მაგ პრინციპით აყენებენ ფოტოხაფანგებს საკვება ადგილებთან, გადასაადგილებელ ადგილებთან, სადაც დიდი ალბათობაა იმის, რომ ცხოველი მოხვდეს კადრში. მე ნება დამხდეს რეინჯერებმა, რომ შემემოწმებინა, კარგი იღბალი მაქვს, მანამდე უყვებოდი ამას და აბავ ნახოთ რა გამოვა ამ ამბიდან. მე ახლა ამოვიღებ აქედან ჩიფს, ახალს ჩავდებ და მივამაგრებ ისევ თავის ადგილას, ხოლო ამას წავიღებ ცენტრში და შევამოწმებ რამე მასალა ხომ არ არის ზედ. აბავ ნახოთ როგორი ყისმათი მაქვს. რაც შეეხება როჭოს, მას იცნობენ კავკასიურ როჭოთ. გარდა ამისა, ზორიგ წყაროებში იგი მოიხსენიება ამ პარკის დამფუძნებლის სახელით, ლოკოსევიჩის როჭოთ. საქორწილო თამაშების დროს, ანუ როგორც ეძახიან ტიხტიხის დროს, იმით გამოირჩევა, რომ ჩვეულებრივი ჯიშის როჭუები, მამრები, უშვებენ ხმას, რომ მოიზიდო მდედრი და ქართველი როჭო აღმოჩნდა მუნჯი, რასაც საბედნიეროდ ვერ ვიტყვით ქართველ მამრებზე. მოუყვები მდინარის ხეობას და ვტკბები. სადღაც ნახევარი გზა გავიარეთ, სულ არის 4 კილომეტრი, სადაც მანქანა ჩერდება იმ წერტილიდან.
4-ზე გამახსენდა, 4 სახის თევზი ბუდობს, ბოლო აღწერით. Am დინარეში ესენია: ქაშაპი, წვერა, ნაფოტა და რა თქმა უნდა კალმახი, რაც არის სავიზიტო ბარათი ლაგოდეხის მდინარეების. Წითელწინწკლიანი კალმახი, რომელიც სამწუხაროდ წითელ წიგნშია შეტანილი, თუ საბედნიეროდ ამის ფორმულირება ასეთ შეიძლება და ნაგავს ნუდაყრით ხალხო, ძალიან გთხოვთ, გზად მხვდება პლასტიკური ბოთლები და ნერვები მეთხრება. Ნამდვილად არ არის რეინჯერების საქმე თქვენი დანაგვიანებულის ალაგება. Ai ჯიხვივით კი დავხტივა, ჯიხვზე გამახსენდა რამოდენიმე დღის წინ, ორი ჯიხვი მოკლეს. Მართალია ეს დაცული ტერიტორიების ტერიტორიაზე არ ყოფილა თვითონ. ბრაკონიერობა რა უბედურებაა, მაგათი სინსილა უნდა გაწყვიტო. პირველ რიგში მაგიტო მიყვარს დაცული ტერიტორიები, რომ ბრაკონიერები არ ჭაჭანებენ, მაგრამ ყველგან ესე უნდა იყოს, არა მარტო დაცულ ტერიტორიებს. Მოუახლოვდით საბოლოო დანიშნულების ადგილს, ჩანჩქერს, ბოლო შესვენება წყაროსთან და ასულები ვართ პრინციპში. ამ პარკის დაფუძნება უკავშირდება ერთ კეთილ ადამიანს. მლოკოშევიჩი იყო ასეთი პოლონელი, რა დავარქვა, პროფესიაც არ ჰქონდა, ბოტანიკოსი, ალპინისტი, მოგზაური, ფათერაკებისკენ და თავგადასავლებისკენ მიდრეკილი კაცი და საკმაოდ ბევრჭირ ნანახი. გენერლის ოჯახში გაიზარდა, მამა გენერალი იყო და თვითონაც კადეტთა კორპუსში მიაბარეს. მაგრამ მამის გარდაცვალების შემდეგ დედას თხოვა, რომ გამოეყვანა და კერძო მასწავლებლებისგან სწავლობდა იგი ბოტანიკას, ბიოლოგიას და 1850-იან წლებში მოხვდა იგი საქართველოში, გრენადერთა პოლკში, პორუჩიკად. იმხანად ეს პოლკი გამაგრებული იყო ლაგოდეხში და ვინაიდან მას იზიდავდა ბიომრავალფეროვნება, ბუნება ერთო უყვარდა და ესმოდა კიდევაც ეს საქმე. მან გააშენა ბოტანიკური ბაღი. ისედაც მან იპოვა უამრავი ისეთი მცენარე, რომელიც სხვაგან არ გვხვდება და ამის შესახებ მან წარდგინება გააკეთა სამეცნიერო აკადემიაში. მოგვიანებით იგი სპარსეთს გაემგზავრა, ერთი წელი იქ დახეტიალობდა და სწავლობდა იქაურ ბუნებას. დაიჭირეს იგი, როდესაც უკან ბრუნდებოდა და მიუსაჯეს 7 წელი გადასახლება. მაგრამ 4 წელიწადში იგი გამოუშვეს და დაბრუნდა თავის მშობლიურ პოლონეთში. იქაც მერე მისმა დამ ალექსანდრე მეორეს მისწერა წერილი, რომ დაერთად ნება მისთვის დაბრუნებულიყო თავის საყვარელ მხარეში, გულისხმობ ლაგოდეხსა და დაღესტანს. ასეც მოხდა, შეიწყალეს, იგი მისცეს უფლება და შემდეგ ბოლო წლების სიკვდილამდე იგი უბრალო მეტყევედ მუშაობდა. სწორედ ამ პერიოდში მან აღმოაჩინა ეს ზემოთხსენებული მცენარეები, როჭოზეც რომ საუბრობდის, სწორედ მისი აღმოჩენაა და მის სახელს ატარებს. გარდა ამისა, რამდენიმე მცენარეა, რომელიც მის სახელს ატარებს. სამწუხაროდ ვერ მოესწრო იგი ამ პარკის ნაკრძალად გამოცხადებას. დაიღუპა იგი დაღესტანში, მაგრამ გადმოასვენეს და მისი საფლავი დღესდღეობით აქ არის ლაგოდეხში. დრო არ ყოფნის, დრო ერთი დღე ნამდვილად არ არის საკმარისი ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების ყველა ღირსშესანიშნაობის მოსანახულებლად. ეს, როგორც თქვი, არის ყველაზე რა იოლი მარშრუტი. ნინოსხევის ჩანჩქერი, კიდევ არის როჭოს ჩანჩქერი, რომლის სიმაღლე 6 მეტრს შეადგენს და დაახლოებით იგივე სირთულის მარშრუტია და კიდევ არის უსერიოზულესი მარშრუტი, სამდღიანი, 48 კილომეტრია გასავლელი ცხენებით, გზაში დაბანაკებით და ავდივართ ულამაზეს ადგილას, შავი კლდეების ტბაზე, რომელიც ნახევარი არის საქართველოსი და ნახევარი დაღესტანის ტერიტორიაზე და აგრეთვე საზღვრებს რაც შეეხება, მაჭის ციხე არის კიდევ, რომელიც გას ზუსტად საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე. თუ არ დავიმტვრევით, ძალიან კმაყოფილი დავრჩები.
Aki verao da aha, 2 saatiani arts tu ise ioli, magram saintereso gzis chemdek sadavat. Sanam kharise dadekit qldeze rom qvela shxepi shegekhot. Rogorc ikna amovaktsiet gzat polonelebi shekhvden ojakhi, 2 tslis bavshvi moqavdat da 2 daakhlovit 5-6 tslis. Shemshurda. Halkno bavshvebs unda shevaqarot buneba, ar vitsi es rogor unda moxtes, skolashi unda astavlon. Șoblebma unda astavlon tu tavad unda sheiqvarot ro mere bavshvi tken dagems gavsot. Ar vitsi fakti ertia ro ulamazesia es qvelaperi. Da kide ertkhel mogitsodebt adgilits lokatsiats madzlevs imis sashvalebas ro mogitsodot amaghlebuli adgilia da ase amaghlebulad mogitsodebt ro nu daizaret. Moinakhulet autsileblat qvela datsuli territoria. Undevit lagodehis statsuli teritoriebidan da miuhedavat imisa ro zalyan gadaghlilebi vart ar sheizleuda rom ar gavchelebuliqavit ghuinis muzeum mara numisshi es aris chemi ert-erti usaqvarlesi adgili qoveltvis kakhetshi ro movdivar am adgilas chertdebi dauvitsqari garemoa ak ak shegizlia daatvalierot shua saukuneebis ghuinis marani beuri unikaluri eksponati da rats tavaria rats sheekheba ghuinos am kulturas Amis șesahe, cuela pers mogi cuebian, da, gemone, naturalul, cuelși, da, genebul, huinos, u gemriele si samzareul, da, utpile si halhi. Șueni drevandeli, gadace mi stumaria, rangeri, kahaber, egoșui. Urmesi madloba, kaha, gadace mași stumrobistuis. Ძალიან კეთილ შობილი პროფესია გაქვს. ცოტა არ იყოს მშულს, ესეთ ულამაზეს ადგილებში დადიხარ და კეთილ საქმეს აკეთებს. რა შედის თქვენ უფლებამოვალეობებში? როგორ იწყება თქვენი სამუშაო დღე? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს გადაცემას. ნამდვილად კარგ საქმეს ემსახურებთ ასევე თქვენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვაკეთებთ დაცვას და ამ ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებას, თქვენ უფრო მეტად საზოგადოებრივად ხარ დატვირთული ამ საქმით და დიდი მადლობა ამისთვის. თქვენ მადლობა. ნამდვილად კეთილი იყოს თქვენი მორძანება ლაკოდეხის დაცულ ტერიტორიებზე. ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა განისაზღვრება ძირითადად დაცვით, რაც ხორციელდება თითოეული რეინჯერის მიერ, რომელზეც არის მიმაგრებული რაღაც გარკვეული ტერიტორია, დაახლოებით 1300-დან 1500 ჰექტრამდე. Romelsat aks specialuri samokvedo gegma grafiki da im gegma grafikis mikhedvit rangeri akhortsieles mas dakisrebul territoriis monitoring srulat rogorts tskhovelta aseve masi arsebuli bilikebis monitoring aseve khdeba rangeris mier turistuli marshrutebis usaptkhot gadaadgilebistvis zrunva ras gamoikhateba tskhadia khidebis aghdgenashi tvat bilikebis motosikebashi rom Mosul mi mnahveli tu vizitori usavtkhot gadaadgildes khodasko marshrutze romelis lagodekhis datsul territoriebze arsebos. Rogor iktsevian vizitorebi, me vkhedav rom nelnela progresia, imdeni nelnela mokhalakeobrivi tvit chegneva tu radavarkva imas ro polietilinis parki da botli ar unda daagdo nelnela khalkhis stavlobs amas, magra mains problemebia, kho, gdasu saubrovdit do tkens gitsevt alageba, tumtsa tkens upreba movaleobebshi ega arshebis. O, რა თქმა უნდა, ახლა როდესაც დაახლოებით 30000 ვიზიტორი გადაადგილდება ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე, ცხადია ახლა აქ ნახველიც ბევრია, კეთილმსურველიც ბევრია და ისეთი ადამიანიც ბევრია, რომელსაც შეიძლება შეუგნებლად გადააგდოს ის ბოთლი, მაგრამ მე მიხვდეს გზაში, რომ ეს რა გავაკეთეო, მაგრამ უბრალოდ ერთია, რომ მე რასაც აქ ხედა უკვე მესამე წელია მე აქ მუშაობ უკვე და ის ტენდენცია რაც იყო უკვე აღარ არის. ეხლა უფრო დადებითისკენ მიდის მოსახლეობა, გაგებით ეკიდება, ასევე ჩვენდან მიდის ყოველდღიური თქვათ მადამი თხოვნა, რომ ნუ დააბინძურებთ მათო ეს მე არ ვემსახურები ფიზიკურად და სულიერად. თქვენს ასევე რეინჯერი ბრძანდებით. შეიძლება მე ფორმა მაცვია და რეინჯერი ვარ, მაგრამ თითოეული ადამიანი რეინჯერია. მეტი საქმე რა უნდა ქონდეს ადამიანს ბუნების დაცვის გარდა, ხო? აქ
არანაირი სხვა სფერო, სხვა პროფესია არ მოქმედებს. Როგორც საკუთარი შვილი და ადამიანი და რა ვიცი ძმა, თუ ყველაზე სასურველი ადამიანი, მან უნდა შეასრულოს ეს ფუნქცია და თქვენც ასევე რეინჯერი ბრძანდებით. Ნამდვილად გიყვარს ის საქმე და აკეთებს ეს საქმე ფილტვები, ეს არის სოფლიოს ფილტვებია, ეს არის ბიომრავალფეროვნება. ამისი არ შენარჩუნებისთვის ყო ადამიანი, რა ვიცი, მეტი კაი საქმე რა უნდა გააკეთო ის არ. არ არის მე ჩემთვის ახლა არ არსებობს. იმიტომ კი არა რა ვმუშაობ. არც აქ არ მუშაობდი, მაგრამ მაინც ესე ვიქცეოდი, როგორც დღეს ვიქცევი. მაგიტომ აღნიშნე რომ კეთილშობილი პროფესია ერთო. ფოტოხაფანგი შევამოწმეთ, ნახოთ რა ბედი მაქვს და რამეს თუ იქნება დაფიქსირებული და მომიყევით როგორ ხდება მაგის დამონტაჟება და კონტროლი და ასე შემდეგ. მე უკვე აღნიშნე თავში რომ რეინჯერს განსაკუთრებული თავისი ტერიტორია განსაზღვრული, რომელზეც ხდება როგორც ფეხით ასევე ცხენით პატრულირება. გარდა ამ პატრულირებისა ასევე ხდება სხვადასხვა ბილიკებზე ფოტოხაფანგის მონიტორინგი, ცხოველების მონიტორინგი. ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა. თვითონ რეინჯერი თვითონ გამოარჩევს იმ ბილიკს, სადაც ხდება ძირითადად ცხოველების თქვათ გადასვლა, ან თქვათ მოწყობილია ბუნებრივი თქვათ წყარო, ან სხვა ეგეთი ტერიტორია, საიდანაც მერე დგება იქ სპეციალურად აღჭურვილი ფოტოკამერა, ფოტომახე, რომელიც 24 საათიან რეჟიმში იღებს ამ ბილიკზე გადაადგილებულ ცხოველს. შესაბამისად, არაერთი ფოტო გაგვაჩნია როგორც ირმების, შვლების, ჯიხვების, ღორის და სხვადასხვა ძუძუმწოვრების სურათები, რომელიც ასევე ფოტოკამერის ამსახურება. ცხადია, ფოტოკამერასთან მუშაობა ადვილი არ არის, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სწორედ უნდა იყოს დაყენებული ფოტომახე. ეს ცხადია, ახლა მარტო ნადირს ვერ გადაიღებს, ხო, შეიძლება უბრალო ვიზიტორის კი გადაიღოს, შეიძლება მერე ბრალებში აღმოჩნდეს, რომ ბრაკონიერს გადაიღოს. ჩვენ ქონდა შემთხვევები, მე მგონი ნახეთ ალბათ ტელევიზიითაც, რომ ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე დაყენებულმა ფოტომახემ ბრაკონიერი, ნუ ერთ სიტყვით, გამოავლინა. შესაბამისად, გამოვლენიდან რაღაცა მინიმალურ დროში მოხდა ჩვენს მიერ დაგეგმა ამ ვთქვათ ადგილის სწორად შერჩევა პოზიციების და ეს ბრაკონიერი, ნუ დავაკავეთ და შესაბამისად სამათა დაღვევის ოქმი გაფორმდა. მაგ კუთხით როგორ არის საქმე? მე მგონი იკლო ბრაკონიერობა. ამ კუთხით ნაგვის დაყრის არ იყოს. ამ კუთხითაც იკლო, სწორედ აი ამ ფოტოკამერების და ასევე კაცრი დაცვის პირობებიდან გამომდინარე შედეგი დადგა ის, რომ ნუ ფაქტიურად აღკვეთილია ბრაკონიერო, ფაქტიურად. ცხადია, ახლა 100%-ით ვერ ვიქნებით, შვიდათ მოგეხსენებათ სახდელები ესეა, რადგან წითელ ნუსხაშია შეტანილი ცხოველი და ის ნაგძლის ტერიტორიაზეა, ასევე ხუთმაგდება. ანუ საშუალოდ ყველაზე მცირე აი ჯიხვი, რომელიც მათ მოკლეს, მე მგონი ტელევიზიითაც ნახეთ ეს, 65000 ლარი ღირს ერთი ჯიხვის, თქვათ ესე, თქვათ მოკლა. ირემი 60000 და ასე შემდეგ. ანუ ზოგადად ბრაკონიერობა მარტო ის ხომ არ არის, რომ რაღაცა მოკლა, ხო? უნდა იცოდეს მონადირემას თუ ბრაკონიერმა, მონადირემ უფრო სწორად, ბრაკონიერმა. ბრაკონიერი ნიშნავს იმას, რომელიც ყველა წესის, აქ წესები არ არსებობს. ნაგრძარში შემოსული ადამიანი ყველა არის ბრაკონიერი. მონადირი არის ის, რომელიც ლიცენზიის ფარგლებში ნადირობს სატყეოში, ან ქვევით ველზე, გადაფრენ ფრინველებზე, მაგრამ ნაგრძარში შემოსული ადამიანი ყველა არის ბრაკონიერი. ნაგრძარში, რადგან ეს კაცრი ზოლია, კაცრა დაცული ტერიტორია, აქ უკვე ნებისმიერი ადამიანი არის უკანონო მონადირე, ანუ ბრაკონიერი. უნდა იცოდნენ, რომ აქ არის ძალიან მაღალი ტარიფები, 65000, 60000 და 50000, მე მგონი დამეთანხმებით დაბალი, დაბალი სახელი არ არის. კალმახი ამ ფასად. არც ელექტრო იქტიოფაუნასაც ანადგურებდნენ, მე როგორც ვიცი, და აქ ძალიან კარგი სურათია, კალმახის პოპულაცია ძალიან კარგად არის. 4 სახეობის თევზი არსებობს ჩვენ დაცულ ტერიტორიაზე, აქედან ერთ-ერთი გამორჩეულია, თუ ცხადია, კალმახი. კალმახზე, ანუ კალმახზე თევზაობა ნებისმიერ სახით არის აკრძალული, გინდ სპორტული, გინდ თქვა ანკესით. 2000 ლარიანი ჯარიმა არის
და პლუს კიდე მარი მას დაემატება თვითონ დაჭერილი თევზის რაოდენობა. დაცული ტერიტორიები რა მოგახსენოთ, მაგრამ მე ჩემ აზრს გეტყვით, რომ აქ კანონი შესაძლებელია, რაღაც რეგულაციებია გასაკეთებელი. სპორტული თევზჭერი თევზს ვერაფერს ვერ ავნებ. დაიჭირე გაუშვის პრინციპს ვიძახი და ბევრია ამის სურველი, რომ ჩამოვიდე და საქართველოში ისე ამონოს ამინდა. მე მგონი მე პრინციპში ეს ახლა ჩვენი სასაუბრო თემა არ არის, უბრალოდ მაგაზე გამახსენდა ჩვენზე კომპეტენტური ხალხი იმჟელებს ამაზე და ალბათ გადაწყვიტავენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სპორტული თევზაობით თევზის პოპულაციას არაფერი არ ემუქრება. ბუნებრივია დაცულ ტერიტორიებზე არ მაქვს საუბარი. ხო, ხარია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კალმახი შეტანილია წითელ ნუსხაში და შესაბამისად იმიტომ არის ეს 2000 ლარიანი ამხელა ჯარიმა. რადგან წითელი ნუსხა მოგეხსენებათ ის სახეობებია სადაც ნუ უკვე თითქმის ჩამოსათვლელია ფაქტიურად. და პოპულაცია საფრთხე. და მაგიტომაც არის გაზრდილი ეს ვთქვათ სახდელები და ჯარიმები. რას გვირჩევთ? შემდეგი ვიზიტი რომ გვექნება, რომელი მარშრუტი ავირჩიოთ? შავი კლდეები თუ როჭოს ჩანჩქერი? საერთოდ მოგეხსენებათ ჩვენ თავშიც აღნიშნეთ, რომ რა მრავალმხრივი, ანუ ბიომ მრავალფეროვნების კუთხით რამდენად საინტერესოა ლაგუნების დაცული ტერიტორიები, როგორც სამეცნიერო კუთხით, ასევე ეკოტურიზმის კუთხით, ასევე ფრინველებზე დაკვირვების კუთხით. მაგრამ ნუ ჩემი ის თუ გაინტერესებთ რჩევა, ალბათ ყველაზე აი უფრო აი ყველაზე ხანგრძლივი სამდღიანი, მაგრამ ასევე აი შთამბეჭდავი იმ ხრივ, რომ ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე ახლა ამ წუთში ვიყოფები დაახლოებით 900 მეტრზე, მაგრამ ყველაზე მაქსიმუმი წერტილი არის 3500 მეტრი ზღვის დონიდან. ზღვის დონიდან ახლა რამდენზე ვარ დაახლოებით 900 მეტრზე ვარ ახლა ზღვის დონიდან და თვითონ ნაკრძალის ადმინისტრაციული შენობა, ანუ ყველა მარშრუტი დააწყის საიდანაც გვაქვს, დაახლოებით არის 600 მეტრი ზღვის დონიდან. ანუ 600 მეტრიდან 3500 მეტრამდე ყველა სარტყელს გავივლით. შესაბამისად იქ ნახავთ მაღალმთის მუხის კორომს, არყის ხეების, რომლებიც ტყიან ზოლს, ტყის სარტყელს ამთავრებს. შემდეგ გავდივართ ალპურ ზოლში, სუბალპურ ზოლში და ყველაზე მაქსიმუმ წერტილში ავდივართ 3500 მეტრამდე. და თვითონ ტბა, რომელიც საქართველო-აზერბაიჯანის, საქართველო-დაღესტნის შორის საზღვის მონაკვეთზე მდებარეობს, ეს არის 3000 მეტრის ზღვის დონიდან 14 მეტრა აქვს სიღრმე. და უბრალოდ ისეთი ბიომრავალფეროვნება შეხვდებით, რომ ნამდვილად ვთქვათ თქვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება. იხტიოფაუნა ტბაში ბუდობს რამე თევზი? არა, ლაშე წყალია ალბათ. არა, არა, ჩვეულებრივი წყალია ეს მდინარე, ისა კასტრული. ხო, დიახ, მიწისქვეშა წყლებისგან შეგუბებული წყალია. ასევე გზებზე ალპურ ზოლში ხვდებით სხვადასხვა ცირეტბებსაც, მაგრამ ყველაზე დიდი აქედან შავი კლდეების ტბა. და ყველაზე მეტი შანსი რომ ცხოველს გადააწყდი, ალბათ სწორედ ეგ მარშრუტია. ცხადია. მოგეხსენებათ, ახლა ამ წუთისთვის მთაში თოვლი პრაქტიკულად აღარ არის. შესაბამისად ნადირი ძირითადად მოქმედებს მაღალ სარტყელში. ამიტომ ცხოველთა ნახვის შანსი უფრო მეტად არის ამ მარშრუტზე. დაახლოებით 2 თვეა კიდე აქტიური სეზონი დარჩენილი და მაყურებელს მოუწოდოთ, რომ გამონახონ დრო და მოინახულონ დაცული ტერიტორიები. ამაზე კარგს ვერაფერს იზამენ. და ალბათ აინტერესებს მაყურებელს, რა სერვიზებს თავაზობს დაცული ტერიტორიები. ხო, მოგეხსენებათ, დაცულ ტერიტორიებზე შესვლა გადაადგილება, ერთდღიანი მარშრუტები, რომელიც არ ითვალისწინებს ღამის გათენებას, არის უფასო. შემოსვლა უფასოა, საინფორმაციო დარბაზში შემოგზანება და ვიზიტორისთვის ინფორმაციის გადაცემა არის სრულიად უფასო. მომსახურების სახეებში გვაქვს საკარავე ადგილი, რომელიც ღირს 5 ლარი, კარავი გვაქვს 10 ლარი, ცხენების მომსახურება გვაქვს 50 ლარი დღის განმავლობაში. გამყოლი ეს დამოკიდებულია გამყოლის აყვანა დამოკიდებულია თვითონ ვიზიტორზე, ეს აუცილებელი არ არის, რადგან თქვენ თანაც ნახეთ, რომ გზები გვაქვს მარკირებული და აღნიშნული. ანუ ვიზიტორს შეუძლია გამყოლთან ერთად გადაადგილდეს ან უამისოდ. აქ არ არის თქვა მოთხოვნა, რომ მაინც და მაინც გამყოლთან ერთად გადაადგილდეს. ასევე გვაქვს თავშესაფარი მეტეო, რომელიც ღირს 15 ლარი. ჩანთები იტევს თუ სწორად მაგ. 18 კაც იტევს ალპურ ზოლში მდებარეობს დაახლოებით 2000 მეტრზე. აი სწორედ ეს შავი კლდეების მარშრუტზე მდებარეობს ეს თავშესაფარი. თქვენი არ ვიცი და მე თუ გამოვნახე, რომ აუცილებლად
მოვინახულებ ზემოთ აღნიშნულ ადგილებს. უღრმესი მადლობა, რომ დაგვთანხმდით სტუმრობაზე გაგვიწიეთ მეგზურობა, გვიმასპინძლეთ, მაყურებელსაც დიდი მადლობა, რომ გვიყურა მომავალ შეხვედრამდე. კარგად.